ბებო, ალბათ იცით რომ ჩვენი რესპუბლიკელების სლოგანი გახლავთ საარჩევნო. გავთავისუფლდეთ, უნდა გავთავისუფლდეთ ბევრი რამისაგან, უპირველეს ყოვლისა უნდა გავთავისუფლდეთ სტერეოტიპებისგან, მოძველებული აზროვნებისგან. ერთ-ერთი სტერეოტიპი გვეუბნება, რომ ქალის ადგილი პოლიტიკაში არ არის, რომ მისი ადგილი არის სამზარეულოში და არა თქვა პოლიტიკაში და არა მინისტრის სავარძელში, არა პარლამენტში, რაც რა თქმა უნდა ღრმა და არასწორი აზრი გახლავთ. მეტი ქალი პოლიტიკაში, ეს არის ლოზუნგი, ეს არის დევიზი, რომლითაც ჩვენ გამოდივართ დღეს უპირველეს ყოვლისა. რას ნიშნავს მეტი ქალი პოლიტიკაში? ეს ნიშნავს მეტ სიმტკიცეს, ეს ნიშნავს მეტ სირბილეს ამავე დროს მოპყრობაში, ეს ნიშნავს მეტ სოლიდარობას, ეს ნიშნავს მშვიდობას, ეს ნიშნავს ბავშვებისა და ახალგაზრდების პრობლემების უკეთეს დანახვას, ეს ნიშნავს მრავალფეროვნებას, ბოლოს და ბოლოს ეს ნიშნავს კონკურენციას მამაკაცებსა და ქალებს შორის, რომლის დროს იზრდება პოლიტიკის ხარისხი. მეტი ქალი პოლიტიკაში, მეტი ქალი ქართულ პოლიტიკაში, მეტი რესპუბლიკელი ქალი ქართულ პოლიტიკაში. მე მოძეთ წარმოგიდგინოთ რესპუბლიკური პარტიის მაჟორიტარი ქალები, რომლებიც იქნებიან საქართველოს პარლამენტში და აი ამ შეკრების შემდეგ ცოტა ხანშიც უყველანი აი გადავინაცვლებთ იმ შენობაში იმუშავებენ ეს ქალები. მე მინდა წარმოგიდგინოთ ხათუნა სამნიძე, ბათუმის 79 ოთხი დაწონასწორებული ლიდერი, ახალი თაობის პოლიტიკოსი, სტრატეგიული ხედვის მქონე ადამიანი და მტკიცე მეომარი. ლელა ებრალიძე, 71 ოლქი, ქალაქი ფოთი, გამოცდილი სამოქალაქო ლიდერი. 2012 წელს მან დააარსა ფოთში ქართული ოცნების ორგანიზაცია. არის ადგილობრივი კლანების რისხვა მებრძოლი ადამიანი. ინო გოგუაძე, 59 ოლქი, ოზურგეთიდან. თანამედროვე აზროვნების პოლიტიკოსი, ცხინვალი ადამიანი, მტკიცე ხასიათის მებრძოლი. ნატო ქათამაძე, 58 ოლქი, ქალაქი ქუთაისი. ნამდვილი რესპუბლიკელი, შესანიშნავი ორგანიზატორი, ცხინვალეთი ცნობს ქალაქს, ცხინვალეთი ცნობენ მას ამომრჩევლები. თინა ხიდაშელი, 52 ოლქი, ესკათონი, რესპუბლიკური პარტიის ავანგარდი, ჩვენი სიამაყე, მამაცი მეომარი, რომელსაც ყველა იცნობს, საერთაშორისო მნიშვნელობის ფიგურა. ირინა გელაშვილი, 53 ოლქი, ხაშური. მას გამოარჩევს შესანიშნავი კომუნიკაციური თვისებები, ძოლის უნარიანობა და რწმენა, რომლითაც 2012 წელს ყველას დაამახსოვრა თავი. ლია როინიშვილი, 38 ოლქი, დუშეთი, ყაზბეგი, თიანეთი. გამოირჩევა დიდინების წობით, იდეალებისადმი ერთგულებით, სიმტკიცით და შრომის მოყვარეობით. თამარ ხიდაშელი, 4 ოლქი, საბურთალო, შეუპოვარი, უკომპრომისო მებრძოლი. არასოდეს შეეგუება მარცხს, აქვს ხარტი გონება, არის უაღრესად თავისუფალი ადამიანი და თამარ ხიდაშელი, თამარ კორძაია, პირველი ოლქი, დაწმინდა აწყოსა და მომავლის იმედია პოლიტიკოსი, ნამდვილი ლიბერალი და რესპუბლიკელი, გარეგნულად 7 შინაგანად ღელვარე. მე უბედნიერესი კაცი ვარ, რომ შემიძლია ეს 9 ადამიანი წარმოვადგინო. თავს გზნობ აპოლონის მდგომარეობაში, რომელმაც 9 მუზა წარმოადგინა. ამ მუზების ადგილი არის პოლიტიკაში, ისინი იქნებიან პოლიტიკაში. დანარჩენს ისინი თავად გეტყვიან ხოლმე თავის შეხვედრებზე, უამრავი ღონისძიება არის დაგეგმილი. დიდი მადლობა ყველას.